რიკოთის მონაკვეთის ვადებთან დაკავშირებით, ესე იგი სამი მონაკვეთის დასრულების ვადა არის დაგეგმილი 2022 წლისთვის, მაშინ როდესაც ბოლო მონაკვეთი ეს არის უკვე შორაპანი-არგვეთას მონაკვეთის დასრულების ვადა არის 2023 წელი. რა თქმა უნდა, პანდემია მიმოქმედა ამ პროექტზე, მიუხედავად იმისა, რომ უშუალოდ პროექტზე სამშენებლო სამუშაოები არცერთი დღით არ შეჩერებულა, მაგრამ რა თქმა უნდა, როდესაც მოგეხსენებათ, რომ ასევე ჩინური კომპანიები მუშაობენ ამ მონაკვეთებზე და სამწუხაროდ ჩინური პერსონალის ჩამოსვლა იყო ერთ-ერთი პრობლემური საკითხი, რომელიც 2020 წლის დასაწყისში ვერ მაშინ, როდესაც ჯერ კიდევ უკვე ჩინეთში იყო პანდემია და ჯერ კიდევ საქართველოში ჩვენ ამას არ გრძნობდით, მაგრამ პრობლემები, რა თქმა უნდა, კომპანიებს ჰქონდა. აქედან გამომდინარე გარკვეული ვადების შეცვლა მოგვიწია და შესაბამისად ნაცვლად 21-22 წლისა ეს არის 22-23 წელი. თუმცა აქაც მინდა აღნიშნო, რომ ასე გზის დაპროექტება და მშენებლობა არის მოწყობილი იმ გვარად, რომ იყოს შესაძლებელი ეტაპობრივად ექსპლუატაციაში შეყვანა ყველა მონაკვეთის, რომელიც იქნება მზად. ასე რომ უკვე მომდევნო წლიდან ჩვენ გვექნება საშუალება განახლებული რიკოთის მონაკვეთებით მიმზადოს.